გამარჯობა, მე დღეს გადავიღებ ვიდეოს. დღეს გადავიღებ ლუკასთან ერთად ვიდეოს. გამარჯობათ, მეგობრებო. ჩობს ჯეკს გადავიღებ. ჯეკი. რომელ თამაშიც გვინდა იმას ვთამაშობთ. ცოტა ხანი. აი ჩაით თო. ექსტუთით. გამორთოთ რეკლამებს გარდებს. დასკვნა თუ მოგეწონებათ ლაიქი. დავიწერთ კომენტარებში სამიდაში გავაკეთოთ კითხვები შეგიძლია. და ამოიწერეთ ჩემი არხი. შემდეგ ვიდეოზე უკვე ჩვენ ვიდეოებს დაემატება. Watch TV video. Ve uqule videosa gavagzelab tamashs. Tu ara? Kho, ki. Radgan pulis mo. Es video aris tamashse. Eset video bits aris. Uda vitamashat ara ise. Всё, შეგვიძლია გამორთოთ. ასე რომ გამორთოთ. კარგი გავაგზავნოთ. ესე გიგულება დააკავოთ. უბრალოდ ეს რომ გაგცეთ ყველაფერი რომ დაეწო. აუტო. ხოდა ძალიან რთული თამაშია ეს თამაში, როდესაც ფიქრობთ. აგამ ჩემთვის საცეკულია. რადგან დია უკვე დიდოხანია. ცოტა დონის კარგია, მაგრამ დონი არ დაწევს. ერთი სტიპა უკვე მაქს. მოთი ის გადადებით უნდა აიღო, ესე იქნება გახეთქა. ეს სტიპა შეიძლება ახაც თავის სახელს გაგაცნობთ. ამ თემაზე საუბარი მომა. გაჩვენოთ ვიდეოს ბოლოს. ის უკვე დაასრულა. აიჩი ისია დაჩა და მოდი დახტ. ვაი გააგრძელებს გადამახსოვრება და ამოვიწყდით რა ხოდა დაგხოდა და მენახა და ამიტომ დაგხვდა დაოჭიროთ ჭიჭკები რომ აწერია ცოტა გაჭედა რაღაც ხო ხო კარგი ეხა ლუკას ჯერია აი ლუკა რაც კიდე ითამაშა მოდი ჩვენ ვითამაშოთ საბვეის არფერი და დავიწყოთ. ძალიან დიდზეც არა ვარ გასული, მაგრამ არა უშავს, როგორც ხედავთ ვართ მონაკოში. და როგორც კი შეჩაერთვება დავიწყოთ. ეს შემეგობარს ქონდა ესეთი საბუაი, იყო ცოტა სხვადასხვა იყო, ფული ქონდა ძალიან ბევრი. გასაღებებით. იმიტომ რომ და არ ეხარჯებოდა. დააკოლი იყო, მეც მქონდა ადრე ჩემს ტელეფონში, მაგრამ ჩემი ტელეფონი იმედი არ დამცინებს სკოლაში დამჩა მასწავლებლის მერხზე. აქ დასაწყები არაფერია. ეხა ჩაერთვა ცოტა გაჭირდა. დაიწყო. როგორც ხედავთ, რეკორდი გვაქვს 14000.
ის კვერცხი ერთი გვაქვს აღებული ერთიდან. ი 20-ს როდესაც აიღებ რაღაცეებს გაძლევს, გასაღებებს ფულს და ასე შემდეგ. აქ აქვს ქარი 100 წყობი, ქუკუ ავიღეთ. ხო. და X3-ზე ვართ. ვეცდები რომ რა შეიძლება ბევრზე ავედი. ბევრზე ავიდე. მეთავიდან არ ვიცოდი რა იყო ვარსკვლავი, მაგრამ უკვე გავიგე. აი ამ გასკვლავებს X-ი სამი ბატარია, X-ი 4 ხდება. ანუ აურ მაგებსო. აი 10 ავიღეთ, როგორც ხედავთ შეიძლება უკვე ფულიც მოგხსნეს, როდესაც როსაც ავიღებ. ხო, შეიძლება 100 და 1000 მოგხსნეს. ხო. როგორც ხედავთ, უკვე 10000-ამდე დავიყვანეთ ჩვენი რეკორდი. აი, რცხვა ნახოთ რამდენს მოგხსენ. მგონი 5 მოგცო. 2x-ი ავიღეთ, ახლა სამწუხა გაგვეხდა. სამწუხა რომ ვერ ავიღეთ კვერცხი, მაგრამ არ აუშავს. ხო, არაფერი. არა უშავს, დავაგეთ. ახლა კი დიასჯერია. კარგი. მე აიეს და გაგიწია. და ფული აბგვევიდა. ჩვენ გვაქვს 54 500 459. ხო, კარგი. მე ვითამაშებ ბანანა კინგ. დავიწყოთ თამაში. ანდა. ახლა მე ინტროს ვამზადებ. ხაური არის. მაური რა თქმა უნდა არ გნევა და გამოვიყენებ ერთს. არა უშავს. არა უშავს, წავაგე. კარგი, ხა ლუკას ჯერია. წავიდეთ, მოდი მე ციდიოს თამაშებ. Okay, go. Good job. Yeah.